Քალაქო ზურგაჩი შეპესე ბიომედიკა გეორგიას ლაბორატორიაში COVID-19-ის ვირუსის ანალიზების ჩატარება ოფიციალურად დაიწყო. ლაბორატორია, რომელიც კარგი შენაძენია გურიის რეგიონისთვის, აღჭურვილია თანამედროვე დანადგარებით, სადაც შესაძლებელია კორონავირუსის ანალიზების ჩატარება. აღნიშნული ლაბორატორიის თანამშრომლები გადამზადებულია ლუგარის ლაბორატორიის მიერ. აქ შესაძლებელია დღიურად 200 ანალიზის ჩატარება, რომელთა პასუხებიც 2 საათში იქნება ცნობილი. ლაბორატორია გურიის სახელმწიფო რწმუნებულმა დაათვალიერა. შეიქმნა ლაბორატორია, რომელსაც მიეცა სერტიფიცირება ლუგარის ლაბორატორიიდან. დღეს ჩვენ გურიაში შეგვიძლია უკვე PCR ანალიზის ჩატარება უმოკლეს დროში, რაც ერთგვარი პრევენციული ღონისძიება იქნება პანდემიასთან დაკავშირებით. ჩვენ რეგიონში უკვე შეგვეძლება საჭიროების შემთხვევაში ჩავატაროთ ის ანალიზები, რომელიც აუცილებელია. გარდა ამის, ამ ლაბორატორიაში მკურნალობს 1500-მდე ადამიანი, რომელმაც C-ჰეპატიტი, რომელსაც დაუდგინდა C-ჰეპატიტი და წარმატებულად მიმდინარეობს მათი განკურნებაც. და ჩვენ რეგიონი უკვე მზადა ვართ იმისათვის, რომ სხვადასხვა მიმართულების 100-მდე სხვადასხვა ლაბორატორიული კვლევა ჩავატაროთ გურიის მასშტაბით. ზურგეთის ბავშვთა სამკურნალო ცენტრის შენობაში არსებობს ლაბორატორია ბიომედიკა გეორგია, რომელიც მუშაობს მაღალტექნოლოგიურ დიაგნოსტიკაზე, რომელსაც განეკუთვნება PCR დიაგნოსტიკა, პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქცია. ეს საკმაოდ უცნობიარე კვლევაა და გამოიყენება ვირუსების დიაგნოსტიკისთვის და საკმაოდ მორგებული დარჩა COVID ინფექციის სადიაგნოსტიკოდ. ვინაიდან ეს პრობლემა არსებობს ქვეყანაში, უკვე ოზურგეთში შესაძლებელია ამ დიაგნოზის დასმა. ასე რომ ცხელების ცენტრები, სადაც ხდება ცხელხახიდან მასალის აღება, გამოიგზავნება ჩვენთან, ასევე მიზნობრივი ჯგუფები, ასევე დიალიზზე მყოფი ავადმყოფები და ეროვნულ გამოცდებზე სტუდენტები, რომელსაც დაუფიქსირდება ტემპერატურა. ჩვენ 2 საათში, 2 საათ ნახევარში შეგვიძლია რომ პასუხი მივცეთ, ვთქვათ, არსებობს თუ არა ეს ინფექცია.